ხმარისმის. არ მოდის ხმა თავიდან დაუწიეთ ცოტა. აი აქ უნდა გაკეთო შენ მიშას დაბოლება. ირია ხო. მიშას დაბოლება უნდა გაკეთო. საკმარისია. Seda. Როგორ ახლა? როგორ ახლა? Кадё. Детство наше, детство. აბა, კარგად გამოიყურები შემდეგ. კარგად ხარ ხო? მე დავბერდი და თქვენ არა. რა ის მე 80 წლის გა. მართლა, უკვე გახდი? შენად გამოიყურები, კარგად ხარ. გახსოვს აქ რამდენს თამაშობდით? ხო, მე ზევით რომ მოვდიოდი და გუნდი. გამეხარდა რო გნახე, გამეხარდა. მე ძალიან რომ გუში ვნახე ხალხი ეზოში, ხალხი რა ხდება, მე რეუცხეს ასე ძალიან გამეხარდა რომ ვნახე. მეც გამეხარდა. ქვეყნიერება ბათუმიდან აღვიქვი. ბათუმიდან მახსოვს. ბალკონზე გამოვიდოდი. პატარა ბიჭი მაშინ ომის პერიოდი იყო, თვითონ ომი არც ვიცოდი, არც მახსოვდა, არც დღეს მახსოვს, მაგრამ მახსოვს რა, რომ შემოდიოდნენ გემები. გამოჩნდებოდა წერტილის მსგავსი რაღაც ზღვის სივრცეში მე ეს წერტილი ნელ-ნელა იზრდებოდა გუზისოდენად გადაიქცეოდა მე ხოჭოსოდენად მე მოვიდოდა ახლოს და მიხვდებოდი რომ ეს იყო გემი ჩვენ ზუსტად ნავსადგურის წინ ცხოვრობდით აიყვირა და ეგეთი ხმა ქონდა ყვირილის მასას კი ეს პალმები არ იყო მერეა ჩარგული მაშინ მეთევზეთა ქუჩა იყო მეთევზეთა შესახვევი იყო აი აქა ხოდა თევზებს ყიდეს სულ აქედან გამოქონდათ ყოველ დილას გამოგვიტანდნენ ვედრებით ასე კი ბევრნაირი თევზი იყო და სუნით გაქიდა რო გახვიდოდი სუნით გამოდიოდა მე ბაზრიდან იმის თევზის სუნით ბევრნაირი იაპონიაში მინახავს ესეთი თევზის ბაზარი Boke pechemo murate ომი რომ გათავდა პორტთან ახლოს და რამე ერთი კი არ იყო 10-ობით, 100-ობით ვაგონი დღეების განმავლობაში მოდიოდა. ჩვენ გაინტერესებდა ბავშვებს, პატარებს, რა იყო ვაგონში, დახურული იყო სულ. მიწაზე იყო ვაგონები გადაბმული ერთმანეთზე, ფორმულები რამე კი არ ქონდა. და ტრაქტორი ედგა თავში და მიათრევდნენ ამ ვაგონებს.
მერე პატარა ბავშვი მან შევჭყიდეთ და თვითმფრინავის კუდი იყო ასე და სვასტიკაზე ეხატა და მივხვდი რომ ეს იყო ფრონტის ომის მერე თვითმფრინავების სტრაფენით დაშლილი თვითმფრინავები ალბათ და მიქონდათ სადღაც აქედან ალბათ ადესაში ან სადმე სადაც მერე გადაადნობდნენ და ახალ თვითმფრინავებს აწყობდნენ. ჩვენი ბალკონიდან კარგად ჩანდა მახინჯაურის მთები. მზე დილით იმ მხრიდან ამოდიოდა. მახინჯაურის მთებიდან გაანათებდა იქაურობას და ულამაზესი სანახავი იყო მწვანეში ჩაფლული ეს შესანიშნავი კუთხე. ფერმზე თანდათან ზენიტში ავიდოდა, სახლს მოეფარებოდა და ბოლოს ისევ გამოჩნდებოდა უკვე მარცხენა მხარეს სხვაში ჩამავალი ნარინჯის ფრათ. და სულ მეგონა რომ იმ ადგილას სადაც ჩავიდა მზე ალბათ წყალი დუღდა. ბათუმი ჩემს დაბეჭდებაში დამჭა როგორც თეთრი ქალაქი, ლამაზი ხალხითა და სიმღერებით სავსე. ჩვენი მშობლიური სოფელი იყო მაკვანეთი. პირველად იქ გავიცანი ჩემი დიდი წინაპარი გიგო ერქომაიშვილი. 100 წელს გადაცილებული იყო. გამხდარი კაცი გრძელი წვერით, ჯოღზე დაყრდნობილი, დახვდა ჭიშკართან. მე რომ დავმახსოვრდა მისი სახე. ყაბალახით და ძველი გახუნებული შავი პალტო ეცვა. მე მას თეთრი ბაბუ დავარქვი. იმის გამო რომ თეთრი წვერი ჰქონდა. მამა ჩემს კითხა, თუ მღერისო, შენი ბაღანა თუ მღერისო კითხა. აბა წამოიწყე ერთი სიმღერაო და დამაწყებინეს მომღერეს მე მეორე ხმა გიგო ბაბუა მიმღერა თვითონ მასპინძელ სამხიარულს ამღერეთ მახსოვს. პატარა ვიყავ ძალიან და ჯერ ის მიკვიდა რომ როგორ შევეოდა ბაბუას თვითონ კიდე მამა ყოლოდა. მეორეც განმოციფრა რა ძალიან ლამაზი ხმით ღორო და 100 წელს გადაცილებული იყო გიგო. ლამაზი ხმით და მე რომ არ შემშლოდა ისე მიმღეროდა ბაბუა ჩემი და გიგო ბაბუა მეორე ხმას და ბანს ესი ვიწრო ხიდზე მიმოვალ კაცს რომ ხეშ შეაშველებენ რო არ გადავარდეს. დაძაბული აღმოჩნდა იცი რომ გათავდა ისე დაღლილი ვიყავი თითქოს რამდენიმე 10 კილომეტრი გამევლოს ღრმათ ამოვისუნთქა დავჯექი და აი ესეთი მოძრაობა გავაკეთე ხმა რა მომიღია იმის ნიშნად რომ მადლობა ღმერთს რომ მე გაუძელი ამათ საოცარ ხმების მოძრაობას და უმაღლეს საშემსრულებლო შემოქმედებას. ბაბუა კუთხეში იზდა და იღიმებოდა. არაფერი არ უთქვამს. აბადელო შენგან. დაიწყეთ მიზნი. აბადელო ჰელა ჰელა
ეს ჯობდა. აი დაიმახსოვრე და. კი ჯობდა ესა. ხო. ბაბუა მასწავლიდა სიმღერებს როგორ. როცა პირველ ხმას ან ლადიკო იმღერებდა, მისი ძმა, ან ანანია იმღერებდა და მათთან მომღერებდა მე. მირჩევდა და მეტყოდა, რომ აუცილებლად ყური დაუგდე როგორ მღერის პირველი ხმა, როგორ მღერის ბანი, თუ მე დამწყებს ღაროდი. ან თუ ბანს ღაროდი, უნდა ყური დამეგდო როგორ ღაროდა პირველი და მეორე ხმა. მოკლედ ორ დანარჩენ ხმას უნდა დაუგდო, ყურია მეუბნებოდა. ანანია პირველი ხმა, მოძახილი არტემი, ლადიკო და ბანი არტემი, აუ, შეუდარებელი იყო, სასწაული იყო. და მე მათთან მიმღერია. მახსოვს ანანია წამოვიდა ზემოდან ქვევით. ლადიკომ იმ წუთში გააკეთა რეაგირება და გაუცვალა ხმა და მაღლა მოექცა და მე იძულებული ვიყავი მაღლა წავსული ვიყავი. ჩემი მოძრაობა დაემთხვა ისე რომ ლადიკო დაბლა წამოვიდა ჩემს დაბლა მე მაღლა გადავძვერი თუ შეიძლება ითქვას და მოვეკეცი ლადიკოსა და ანანიას შორის. ანანია მიხვდა რომ ბანი ზემით თვითონ ქვევით მოდიოდა და ბანი მაღლა წავიდა და გადავასწარი კიდეს. მაშინვე შურდულივით როგორც მერცხალი ისე მაღლა გაძვრა ავიდა აფრინდა მაღლა მასაყვა ლადიკოს და მე იძულებული ვიყავი შემეცვალა ადგილი ჩამოსულიყავი ქვევით. ესე იგი მე ამ დროს მესმის რა როგორც კი პირველი ხმა იწყებს მოძრაობას მეორე იმ წუთში რეაქციას აკეთებს და ბანმა თუ რეაქცია არ გააკეთა დარჩები ცალკე ეგერ ფეხბურთის ენით რო თქვა თამაშგარე მდგომარეობაში. ჩვენ სოფელში იმდენი მომღერალთა ჯგუფები იყო და იმდენი გვარები იყო. მაგალითად, ცეცხლაძეები ცალკე მღეროდნენ. ერქომაიშვილები რასაკვირველია, ბაბილოძეები მღეროდნენ, ვაშალომიძეები მღეროდნენ, გოლიაძეები მღეროდნენ, არიშოლებრივი მომღერლები ყავდათ, ბილი ხოძეები. ესე იგი, გვარების მიხედვით იყო ანსამბლები. დამავიწყებს იმ ბერიკაცებს ყაბალახებით რომ ის და 3-4 კაცი ბუხართან აგებ მეორე ეგერის და ვიღაც ახალგაზრდას მოიყვანდნენ ამღერებდნენ ისინი წამოიწყებდნენ სიმღერას ლამაზად ჩაახველებდნენ ღვინოს მოწრუპავდნენ ხო და ერთმანეთს შეხედავდნენ მე იმ შობეს ვენაცვალე რომ მერმაც რომ შობა მაინანინა ვერანაირად კარგი მომღერალი ვერ იქნები, მით უმეტეს გურულ სიმღერაში თუ მუხლის ამ ფრაზის დაბოლოება ადრე არ გესმის. ესე იგი უნისონი სადაც უნდა მიხვიდე, უნდა წინ და წინ გესმოდეს. ძველი მომღერლები იყო 16 ტაქტით ადრე იცოდნენ დაახლოებით რომ გამოუთვალე მე სად უნდა მისულიყვნენ. ვილა ცოტა. წერთ. დაიწყეთ. Arichkaro man, arichkaro man, arichkaro. როცა პირველი ინტერნაციონალი გაისმა და რევოლუციურად ამთებული გურულები ფირალებად გავარდნენ, გიგო ერქომაიშვილის ოჯახი ერთ-ერთი იმ სანდო ოჯახთაგანი იყო, სადაც ფირალებს შეეძლოთ მოსვლა და ღამის გათევა. იყო ასეთი კაცი მელქის გუნთაიშვილი, გიგოს მოწაფე, კარგი მომღერალი, რომელიც ედის უკუღმართობის გამო, იმის გამო, რომ მისი ძმა დაიჭირეს და დახვრიტეს, ესეც ფირალად გავარდა იმისთვის, რომ სამაგიერო გადაეხადა თავისი ძმის მკვლელებისთვის. მანამდე გიგოს ოჯახში ხშირად მოდიოდა მელქისი და მღეროდა გიგოს ნასწავლ სიმღერებს. ეს ის მელქის გუნთაიშვილია, სხვათა შორის, რომელმაც თავის დროზე სტალინს ასწავლა სიმღერები. სტალინთან ერთად იჯდნენ ბათუმის ციხეში. ერთხელ
მოვარდა ერთი ჩვენი მეზობელი ბაბუასთან და უთხრა თურმე რომ არტემ ამაღა მოდიან თქვენთან პოლიციაო. რა მოხდა? ბაზარშიო გავიგონეო რომ თურმე გიგოს ოჯახში ფირალი იმალება ვიღაცას უთხოვსო, ვიღაცა მივხვდარაო. ძმებმა ანანიამ, არტემმა და ლადიკომ ჩამოიყვანეს ეს მელქისი და გომში ჩაიყვანეს. იქ სანდო კაცი ხავდა და იმ ოჯახში მიიყვანეს თურმე ძმებმა სამივე. და მოსულა მართლა გიგოს სახშია თურმე გიგოს იმ წუთში დაუძახია გიორგი ბაბილოძისთვის, მისი ცოლის ძმა იყო დიდი მომღერალი, ოგრიმანჭულე. გიორგი მოუყვანია კიდე რამდენიმე კაცისთვის შეუძლია ძველი მომღერლებისთვის თავისი ანსამბლის და დამსდარან სუფრაზე და ჩვეულებრივ ოჯახში ღერიან და ფორმალობენ ადესასვამენ. ამ დროს მოსულა პოლიცია. მართლა და გარშემო დაურტყავს წრე. პოლიციის უფროსი იცნობდა გიგოს თურმე და მისულა თვითონ. სამზადში იყვნენ, სამზადში იჯდნენ, ცეცხლი, შუა ცეცხლი განთებული და ღერიან აი რამდენიმე კაცი გიგოს ანსამბლის წევრებიდან და იმდენად მოეწონა ეს სიტუაცია, პოლიციის უფროსი დარჩა ამათთან. და უთხრა, მოხსნა, ალყა წადით სახშიო ვიღაცა ვინ მოიტანა ესაო, ესე იგი დაემუქრა იმას, ვინც ამბავი მიიტანა, რომ ფირალი მალება, ამ ოჯახში ფირალს რა უნდაო. ერთი ფირალი ყავდა ჩვენს ახლობლობაში ისაკი თოიძე. ლუკა თოიძის ძმა. ლუკა თოიძე დიდი მომღერალი იყო. და მისი ძმა ისაკი იყო ფირალი, გავარდა ფირალად. რატომ და როგორ არ ვიცი, მაგრამ ეს ის პერიოდია, როცა სიმონა დოლძე, დათიკო შევარდნაძე, კიკი ამამულაიშვილი ესენი იყვნენ და მათი მეგობარი იყო ეს ისაკიც. და სადღაც სოფელ გომთან ახლოს ტყეში მოუკლავთ ისაკი. სისონაი დარჩია ინაკებია ბიჭობაში მივიდა და ძმა იტირარ შეშინდა იმ ტონჯარში სალხელში თოფი ეჭირა ცრემლი მოასხმიდა თვალში შენ კარი და მე ცოცხალი რა ფერგებია რო ხალხში და ეს ის პერიოდი იყო, როცა ფირალთან არა მარტო ურთიერთობა არ შეიძლებოდა, ხსენებაც არ შეიძლებოდა მათი სახელების და ურთიერთობაზე ზედმეტია ლაპარაკი და ისაკი ძმა იყო ლუკას და უნდა რასიზამდა, უნდა როგორმე ეპატრონა მისთვის. ლუკამ წაიყვანა არტემი, ახალგაზრდები იყვნენ მაშინ და წავიდნენ. დარტვირთეს ურემი, არტემი და ლუკა მარტო. მიცვალებული დააწვინეს ურემზე, ზევიდან შეშა დაალაგეს. მთელი ღამე ტყე-ტყე იარეს. მთელი ღამე. ჩამოიყვანეს მაკვანეთში რიჟრაჟზე უკვე, გათენებულიც არ იყო. ამ ორმა კაცმა, ბაბუამ, არტემმა და ლუკამ აიყვანეს სასაფლაოზე და დაასაფლავეს ქრისტიანულად, ადამიანურად, კაცურად. დაასაფლავეს იქა და ისე მოახდინეს ეს ყველაფერი, რომ არავის არ გაუგია ამის შესახებ. ერთხელ ბაბუასთან ჩვენც არ გაგვიგია სუფრაზე, როცა ლუკა იყო ჩვენთან სტუმრად, მაშინ გახსოვს არტემ ჩვენ აქცენის რომ ისაკი რო დავასაფლავეთ, როგორ არაო და გაიხსენეს რა წვალებით და რაიმე ტყე-ტყე გამოასვენეს თურმე გომამდე რამდენიმე ათეული კილომეტრია, ურმით ჩამოიყვანეს, ესე იგი და დაასაფლავეს. აი ესეთი პატივი მიაგეს ფირალ ისაკი თოიძეს. Leșim să aflăm marto de marto, dar disa galși la doveri. Halki mi qars magulis tviz rames va tevtovshi karshi. Ar moqdebi vints xamais dama pasebs mona valshi da. როცა მატარებლით ბრუნდებოდით ოზურგეთიდან ბათუმში, რამდენჯერმე შემხვდა ის კაცი, ამოდიოდა ერთი მევიოლინე მოხუცი, ბრმა მევიოლინე.
დადგებოდა კარებში, ვაგონის კარებში პატარა ბიჭი ახლა, რომლებიც ქუდით ფულს თხოვლობდა, თუ ვინმე საშუალება ჰქონდა, ფულს ჩაუდებდნენ ქუდში და ეს კაცი არასოდეს დამავიწყდება მისი ინტონაცია, აიღებდა ვიოლინოს, სადღაც სივრცეში იყურებოდა, იმიტომ რომ ვერ ხედავდა და ამღერებდა ასე. ერთი დღე სიცოცხლეც, ერთი დღე სინათლე რომ მენახა, მაშინ საფლავს ჩავიდოდი ხალისიანი. ასე იწყებოდა სიმღერა. მე ისეთი ყველა უსმენდი სხვათა შორის ძალიან გრძნობი მღეროდა. აი ამ სტილში რაღაც მინორული განწყობის სიმღერას ვეროდა, ერთი დღე სინათლეც რომ მენახა, მაშინ საფლავს ჩავიდოდი ხალისიანი. მოვიდოდა ჩვენთან და პირველად რომ მოვიდა ეს კაცი და დადგა იმღერა და ბაბუამ დიდი კუპიური ჩაუდო ბიჭს ქუდში. მე ვიღაცამ ამ კაცს უთხრა, ეტყობა ბაბუა პოპულარული კაცი იყო, იცნობდნენ და უთხრა არტემ რქომაიშვილმა და გასაჩუქრაო და ბაბუა სპეციალურად უმღერა რამდენიმე სიმღერა. ისე დამამახსოვრდა ეს კაცი დღესაც სულ მომყვება, იცი მისი ინტონაცია სულ ყურში მესმის, იცი საოცრად მღეროდა და უკრავდა ვიოლინოს. 47 წელში მამაჩემი და დედაჩემი გადმოვიდა ოზურგეთში საცხოვრებლად ბაბუაც, მაგრამ ბათუმში დარჩა დანიშნეს გუნდის ხელმძღვანელად ბაბუა დარჩა მაინც. ესე იგი მზადდებოდა 1959 წლის რესპუბლიკური ოლიმპიადა, სადაც მონაწილეობა უნდა მიეღო აჭარის გაერთიანებულ გუნდს. После труда расцветает отдых желанный и мир, славят стахановский труд, весь победившего края. გამისოცნებამ ზე გაიმინდვრა, ტოძზე შემოჯდა ზამთრის ბეღურა და გამარჯვების ხმების საწინდრად კობამ დაიწყო ხასამ ბეგურა. აი მე მახსოვს ეს გუნდი, მახსოვს გუნდის რეპეტიციები, ქოჩახელა მახსოვს. ედემ სურმანიძე ლეგენდარული მეჭიბონე ქოჩახელა მახსოვს, მისი დაკრული მელოდიები მახსოვს, მისი ცეკვა მახსოვს ხორუმში ფინალში დამთავრდა აჭარის გამოსვლა და მთელი გუნდი რომ ღეროდა და ცეკვავდა ქალებიც, კაცებიც და შუაში მეჭიბონე ედემ სურმანიძე ქოჩახელა იდგა. ეს მახსოვს, ეს იყო ულამაზესი სანახაობი. იმ პერიოდში ომის თემა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, აუცილებლად უნდა ყოფილიყო კონცერტში ჩასმული ომის დროინდელი სიმღერები ან ომის გმირებზე შექმნილი სიმღერები და აჭარის გაერთიანებული გუნდი მღეროდა მაშინ მახინჯაურელ ჯინჭარაძეზე, მფრინავი იყო ისტრაფილ ჯინჭარაძე, რომელიც გმირულად დაიღუპა და საბჭოთა კავშირის გმირი გახდა და მასზე სიმღერას. მახსოვს როგორ მღეროდნენ სიმღერას პარტიაზე და სტალინზე. სტალინის სიმართლეს ბაშა
ელადი ამძვეთამძლენ მტკიცე შეურყეველი მავნებლობის ბუნაგზე ბრძოლით ცეცხლის ქვეველი ძალიან ძლიერი სიმღერა იყო იცით ამას მართლა გულით მღეროდნენ ხალხს მიაჩნდა რომ ასე იყო და ერთი ყალბი ნოტი არ ერია და არც ყალბი თუნდაც აი ისეთი რასაც მღეროდნენ ჯეროდათ ამისი და მღეროდნენ კარგად ეს იყო 1947 წელი მახსოვს კარგად. გიგო მთხოვა ბაბუას მოეყვანა ძველი მომღერლები. ესენი იყვნენ ის მომღერლები, რომლებიც 1927 წელს პირველ რესპუბლიკურ ოლიმპიადაზე ქუთაისში გამოვიდნენ გიგო ბაბუასთან და გიორგი ბაბილოძესთან ერთად. მაშინ უკვე მოხუცებულები გიგო ერქომაიშვილი და გიორგი ბაბილოძე არაჩვეულებრივი კრიმანჭულის შემსრულებლები ბათუმის გუნდში მღეროდნენ ბაბუასთან ერთად და საოცარი ეფექტი მოახდინეს ქუთაისში პირველ ოლიმპიადაზე. და გიგომ ახლა სთხოვა ბაბუას რომ ის მომღერლები მოეყვანა. ბაბუამ შეუსრულა რასაკვირველია და მოუყვანა ახლა ბევრი აღარ მღეროდა უკვე გუნდებში, მაგრამ მოხუცები მოიყვანათ ჩვენთან საღამოს მოვიდნენ სტუმრად. ბევრი არ მოვიდა და გიგომ იკითხა რომ გვარებით მოიკითხა სად არიან თოფილესა და დოლიძეო გვარები ჩამოთვალა ახლა ყველა არ მახსოვს და ბაბუამ უთხრა რომ მაშინ ამის თქმა არ იყო იოლი მაგრამ გადაასახლეს სინამდვილეში რა მოხდა ერთ დღეს ბაბუა მივიდა რეპეტიციაზე 37 წელია გუნდი ემზადება ოლიმპიადისთვის და მივიდა ბაბუა რეპეტიციაზე და ნახევარი გუნდი არ დახვდა და აღმოჩნდა რომ ხამით აეყვანათ სულ ყველა დაეჭირათ და როგორც მე გაიყვეს ყველა დახვრიტეს უბედურება რა იყო იცით ის კი არ იყო მთავარი რომ დახვრიტეს ხალხი და მათი სახელები დავიწყებას მიეცა მათი ხსოვნის ადგილზოლის დალევისუფლებაც არ ქონდა არავის როგორც ხალხის წრები ასე დაიხვრიტენ და ამაზე წუხდა ბაბუა ძალიან ესე იგი იმ სუფრაზე კარგად მახსოვს რომ მათიც მე პატარა ბიჭი ვიყავი მაგრამ ფიქრობდი სულ ველოდებოდი ახლა დალევენ სიმის საფუძველს და გადასახლებულების ახლა დალევენ იმიტომ მიცვალებულების საფუძველო ყველას დაილია სუფრაზე არ დაილია მარტო მათი საფუძველო მე კარგა ხანს გამყვა ფიქრად იმ ხალხის ბედი რომელიც ბაბუას რეპეტიციაზე არ მოვიდნენ და რომელიც 37 წელს დახვრიტეს. მაგრამ მარტო ისინი ხომ არ იყვნენ 1950 თუ 51 წელი იყო აღარ მახსოვს. მოვიდა ბაბუა ძალიან აღელვებული სახლში და ბებიას უთხრა რომ საშველი აღარაა. ისევ ასახლებენ ხალხს. ვის? ლეონიდესო, მთელი ოჯახითო. ჩქარა რაც მაქვს თბილი ჩასაცმელები ყველაფერი მეცო დათიკოსო მომაჩენზე უთხრა ბავშვებისო ყველაფერი მომეციო უნდა მივცეთო ლეონიდე ბაბილოძის წესიერი კაცი ჩვენთან არ იყო მეორე რა დავაშავე ხალხო ყვირო და მომეხმარეთო რაღაცა ვინ მიეხმარებოდა და ვინ მიდოდა ახლოს არავინ ახლოს არ გამოამშვიდობეს არც იმის უფლებაც არ მისცეს რომ გადახვეოდნენ ხალხს და ეკოსრათ ბავშვები პატარები საბარგო ავტობუსის მანქანაზე შეყარეს და წაიყვანეს, მაგრამ ლეონიდი არ იყო გამონაკლისი, მარტო გამონაკლისი. რამდენიმე ადგილას ატყდა კივილი ღამის 3 საათზე და მეორე დღეს გაირკვა რომ გერონ ტიღლონტის ოჯახი გაუსახლებიათ, ასე უწესიერესი კაცი. ქორიძების ოჯახი გაუსახლებიათ, 5 ოჯახი გაასახლეს იმანოს მაყვალეთიდან. ამიტომ ბაბუა მასე გაცეცხლებული მე არ მინახავს და გულმოკლული საოცრად 3 დღე ხმა არ მოუღია. და მაშინ გაიხსენა ვარლამ სიმონიშვილის ისტორიაც, მისი მეგობარი
დიდი მომღერალი, დიდი მგალობელი. სადღაც სუფრაზე 3 კაცი იყვნენ სულ და კეიფობდნენ. ვარლამისთვის უკითხავს ერთ-ერთს რომ ვარლამო გიტლერიო მოდისო საქართველოსიო რომ შემოვიდესო რასიზმი. ვარლამ უთხრა რა უნდა ვქნაო? მეო ნიკოლოზის დროს მღეროდიო. მეო კომუნისტების დროს აგერ მღეროდიო. მღერებარო. ვინც იქუშამოა მე ვიმღერებ, მე რა უნდა ვქნა, მე ვიმღერებ. არაფერი, მეორე დღეს დაიჭირეს. დასახრეტად იყო თუმე გამზადებული, მაგრამ როგორც ამბობენ ბერიას გადაურჩენია. ხმები გამოვიდა ეს სიმონიშვილიაო, მუშტაეთში რომ გუნდი გამოიყვანა, უთხროსა გადახაზა. გადარჩა დახრეტას, მაგრამ დაუნტყოფებული გამოვიდა ციხიდან და მე ის მახსოვს რომ გვიან ღამე ბათუმში მოგვადგა ვიღაცამ დააკაკუნა და შემოიყვანეს სახში სამზარეულოში გავიდნენ ბებიამ რაღაცა გაამზადა ეთყობა და საუბრობდნენ დილამდე ბაბუა და ვარლანი იმ საუბრის შინაარსი დღემდე არ ვიცი ბაბუამ რაც თქვა ეს იყო რომ უგეთავს ვარლამ რა მოგივიდა რატო დაგაპატიმრესო რა იყო მიზეზი შენ რო დაგიჭიროს ამ ხელა მომღერალი ასე აჩვენა თურმე ენაზე რაღაცა ვთქვი ეთყობა ჩვენ მაშინ არ ვიცოდით თურმე ვარლამ სიმონიშვილი და არტემ ერქომაიშვილი დიმიტრი პატარავასთან ერთად გალობას სწავლობდნენ გამოჩენილ მგალობლებისაგან მაშინ იყო სკოლა, სამგალობლო სკოლა, რომელსაც მოგვიანებით მე შემოქმედი სკოლა დაარქვეს, ხელმძღვანელობდა ანტონ დუმბაძე, დიდი მგალობელი, რომლის გალაც ფილიმონ ქორიძემ 1600-ზე მეტი საგალობელი ჩაიწერა. ეს იყო დიდი მცოდნე ქართული გალობის მისი მოწაფეები დავით დუმბაძე, მელქისედეკ ნაკაშიძე და სხვები კარგა ხანს მოღვაწეობდნენ სანამ კომუნისტების პერიოდი დამყარდა საქართველოში და 1945 წლის შემდეგ როცა ომი გათავდა სამი დიდი მგალობელი დარჩა გურიაში ესენი იყვნენ ვარლამ სიმონიშვილი, არტემ ერქომაიშვილი და დიმიტრი პატარავა. თუნდაც 2000-ზე მეტი საგალობელი იცოდა თითოეულმა მათგანმა. ჩვენ ამის შესახებ მაშინ არ ვიცოდით. იმიტომ რომ გალობა იგრძალებოდა მოგეხსენებათ, ანუ იმ გეტყოდა ბაბუა თვითონ კი არ მალავდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ ახმაურებდა ამ ამბავს, ეშინოდა რომ ვინაიდან ეკლესიასთან ამე კონტაქტი ჰქონდა, შეიძლება დაეჭირათ. ამაზე კაცი. ეხლა ისა რა ქვია? გადაფურცლის დროს თხილად გადაფურცლეთ, იქნება შრიალი. ვეღარ მოაწყეთ? დავიწყეთ მაშინ, ტონი აიღე. სინამი ნორუ ესე იგი წერთ ახლა საგალობელ სიჭაბუკის ყვავილი დააჭკნოს სიკვდილმა. სუძველესი საგალობელია და ბაბუ არტემისაგან მაქვს ჩაწერილი, მოგეხსენებათ, მაშინ ჯერ კიდევ სტუდენტი ვიყავი და მისი გადმოცემით ეს იყო ერთ-ერთი უძველესი და ურთულესი საგალობელი შესასრულებლად. გარდა იმისა, რომ გრძელია, ემოციურადაც ძნელი შესასრულებელია, ვინაიდან იმღერებოდა, იგალობებოდა ახალგაზრდა მიცვალებულის დაკრძალვის დროს. აი პირველ დღეს, როცა ის გააგზავნეს მარტვილში, დიმიტრი ჭალაგაინძესთან, ცნობილ უდიდეს მგალობელთან, სამგალობლო სკოლის დამთავრების შემდეგ, მოხდა ისე, რომ იმ დღეს ასაფლავებდნენ თურმე დიდებულს, ახალგაზრდა კაცს. და რომ უგალობიათ დიმიტრი ჭალაგაინძეს უთქვამს ბაბუასთვის ახალგაზრდა კაცმა როდის ისწავლე ასე კარგად როგორ მოასწარი რომ ეს საგალობლები შეგესწავლაო. აი ახლა ამ გამწყობილებით მოდი დავიწყოთ.
მახსოვს ერთი შავი წიგნი ქონდა, ახლა მეც მაქვს ეს წიგნი 1911 წელს გამოცემული, სადაც საგალობლების ტექსტებია დაბეჭდილი და ბაბუა დაждდებოდა თავისუფალ დროს ოთახის კუთხეში და რაღაცას ღიღინებდა ამ წიგნში იყურებოდა და მე ვთხარი ბაბუ მეთქი რას ღერი ხარ მეთქი რაღაცაო ძველი მას ვიხსენებ ბაბუს სიმღერებსო მითხრა ის სხვათა შორის გაატარა არასოდეს არ გიპასუხებდა რა თურმე საგალობლებს იხსენებდა ერთ დღეს ბაბუამ მითხრა რომ ოზურგეთშიო ჩამოსული არიან თბილისიდან სიმღერების ჩასაწერათო საგალობელი არ უხსენებია. რაიკომის გვერდით იყო რადიოს პატარა შენობა, რომელიც გადასცემდა ადგილობრივ მოსახლეობას კიდე დამატებით რაღაც მასალებს. და სწორედ ამ რადიოს შენობაში წამიყვანა ბაბუამ, სადაც დაგხვდა ორი კაცი, ეს იყო ბატონი ვალოდია ახობაძე, თბილისის კონსერვატორიის პედაგოგი, იმ დროს ფოლკლორისტი, შესანიშნავი ფოლკლორისტი, შემდეგში უკვე ჩემი მასწავლებელი და გივი ლორთქიფანიძე მაშინ სტუდენტი. გვერდზე ვზივარ, ისინი კუთხეში მივიდნენ ბაბუა, ვარლამი და დიმიტრი პატარავა და რაღაცა წაიღიღინეს. ბაბუას ეს წიგნი თან ქონდა, იმან დამაინტერესა სხვათა შორის. ეს წიგნი ქონდა თან წამოღებული. იმაში ჩახედეს და რაღაც წაიღიღინეს. მერე კიდე რაღაც წაიღიღინეს. აბა ახლა დავიწყოთ ჩაწერაო ბატონმა ვალოდიამ, ჩართო დიდი მანამდე არ მენახა მე. დიდი ყუთი იყო რაღაც ასე ნაცრისფერი ყუთი, რომელზედაც ბატონი ვალოდია ჩართავდა რაღაცას ჩასართველი ის ქონდა და ესენი იწყებდნენ სიმღერას და მერე ისმოდა იქიდან, ნუ დააბრუნებდა უკან და ფირზე იწერებოდა სიმღერა. იმღერეს პირველი სიმღერა უпроსტად პირველი საგალობელი შეასრულეს. რომელი ვარიანტი? პირველი ვარიანტი. პირველი, ხო? რომელი? აი ესა? აი ვარიანტი შეძლება. დადო იქიდან გამოიყვანეთ ახლა. ჩაწერილია მგონი არა მიშა გინდა კიდე რამე კიდე ჩავწეროთ გინდა თქვენ თუ გინდა არა მე არ მინდა მაშინ ერთ მევიდა ხო დავანებოთ თან ბაბუა მოგვიანებით მოიკითხა ნეტა სადაო ეს მაშინ რო ჩავწერეთ ის საგალობლებიო და მე არ გამეც არ შემეძლო პასუხი გამეცა იმიტომ რომ არ ვიცოდი ჯერ კონსერვატორიის სტუდენტი არ ვიყავი და როცა გრიგოლ ჩხიკვაძე არტემ ერქომაიშვილი ჩამოიყვანას თბილისში 1965 წელს საგალობლების ჩასაწერად უკვე ცალ-ცალი ხმები უნდა ჩაეწერა ბაბუას, იმიტომ რომ ვარლამ სიმონიშვილი და დიმიტრი პატარავა აღარ იყვნენ ცოცხლები. ბაბუას ჩააწერინა ეს 104 თუ 108 საგალობლები 104 მგონი ცალ-ცალი ხმა, რომელიც დღეს უკვე მთელ მსოფლიოსთვის არის ცნობილი. მსოფლიო მხედველობაში მყავს მუსიკალური საზოგადოება, ფოლკლორისტები უпроსტორად. ბოლო პერიოდში მე საბჭოთა არმიის რიგებში გამიწვიეს და ბაბუა უკვე ავადმყოფობდა, აღარ დავსწრები ვარ მის ჩაწერებს კონსერვატორიაში, როცა დავბრუნდი იქიდან, ბაბუა უკვე დასუსტებული იყო და მარე გარდაიცვალა. სიკვდილის წინ გადაუწყვეტია, რომ თავისი დასასაფლავებელი საგალობლები თვითონ ემღერა მარტო ეგალობა, იმიტომ რომ სხვა მცოდნე არავინ არ იყო. და როცა ჩვენ სახლში არ ვიყავით, ერთი მაგიტაფონი თვითონ ქონდა, მაშინდელი მაგიტაფონი 66 წელია წარმოიდგინეთ. ერთი ამირან თოიძემ ათხოვა მას თავისი მაგიტაფონი და ბაბუას იმავე წესით როგორც გრიგოლ ჩხიკვაძემ შეაწერა თბილისში უცდია მისი დასაკრძალი საგალობლების შესრულება. მეოხებითა თვისობლითა. მეოხებითა თვისობენ მეოხებითა თვისობელი ზატამაცო არ ვასწავლენ ჩვენ ვასწავლენ ჩვენ ზეოხთისაო აღდგომი გამკრეთ თითმგალობენ ისენი აილოია ჩაუწერია საფლავის აღებასა, საფლავსა წინა მდგომარე, ბევრი სამგლოვიარო საგალობელი სულთათანა. იმშობელი სათამაშო არ ვასწავლენ ჩვენ ვასწავლენ
შენ გეროსისა აგრომილომ კერტი ალობელი შენი ალილუია ყველა ხმა ცალ-ცალკე ჩაუწერია და ერთი კიდევ ტექსტი რომელიც ითქმებოდა თურმე საერთო ქრისტიანული წესით ყველა ქრისტიანის დაკრძალვის დროს. ტექსტი ასეთი იყო. სტიროდე ჩემთვის ძმანო და მეგობარნო, მოყვასნო და მეცნიერნო. რამე თუ გუშინ თქვენთანა მზრახველ ვიყავ მე და დღეს მოიწია ჩემზე ჟამი სიკვდილისა და წავალ იქ, სადაც არ არის თვალღება, წუხარება და სულთქმა, სადაც მონა და უფალი ერთად წარსდგებიან. Agro milyon kerti, alo beni şeri, aliluia.